ერთი ნინი ტაველიძე ყავს დილაში. ნამდვილად ერთ-ერთი ნინი ტაველიძე ყავს, რომ ძალიან საინტერესო რამ განიზრახა ჩვენ სტუდიაში, რომ ისეთ დეტალებზე გაგვამახვილოს ყურადღება, რომელიც ჩვენ ნაცნობი ნივთების იმცირდება. ხო, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობაში არსებობდეს, ჩვენთვის ძალიან ნაცნობი და ახლობელი ნივთები იყოს, მაგრამ აი კონკრეტული დეტალები, რომელიც შეიძლება მათზე იყოს დატანილი, მაგალითად ჯინსის შარვაზე პაწია, ჯიბერი არის. რაღაც ისკოს ვიცოდი რისთვის იყო. თუმცა რაღაც დანიშნულების გამო არსებობენ ისინი. იქ და მოდით გავიგოთ რა ჩაიფიქრეს და ჩვენ რატო ვერ მოვიხმართ მათ სრულყოფილად იმ ნივთებს, რომელსაც ყოველდღიურად მოვიხმართ. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. ყოველთვის გერთობით ხოლმე უცხოეთ ის სიახლეებით, თუმცა დღევანდელი დღე გამონაკლისი იქნება, იმიტომ რომ გადავწყვეტე დღეს ჩვენს მაყურებელს იმ ნივთების უცნობი მხარეები გავაცნო, რომლებსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ხშირად ვიყენებთ, თუმცა მათზე დატანილი ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალებისა და მათი დანიშნულების შესახებ აქამდე ბევრი რამე არ ვიცოდით და მინდა გითხრათ, რომ თავადაც თემაზე მუშაობისას გაოცებული ვიყავი, რომ აი ამდენი რამე თურმე არ მცოდნია. ანუ ესენი უცხოური ნივთებია, მაინც ნინი აგზელებს თავის ნივთების მუშაობას. დავიწყოთ მობილური ტელეფონით, რომელსაც ყველა ვიყენებთ ფაქტობრივად, თითქმის ყველა ადამიანის დილა იწყება უმრავლესობის მობილური ტელეფონის შემოწმებით. უამრავი ფუნქცია აქვს, თუმცა აქტიურად ვიყენებთ ხოლმე აი კამერის ფუნქციას, ვიდეოების გადასაღებად, ფოტოების გადასაღებად. სანამ მე აქ რაღაც მნიშვნელოვან დეტალზე გავამახვილებ და ყურადღებას, აი მანამდე მინდა თქვენ რომ აღმიწეროთ, აი უკანა მხარეს მობილური ტელეფონის, აი რა ხდება, ეხა იმ მოკლედ რომ ითხრათ. რა ხდება რა არის მანიშნებელი მოკმეჩილი ვაშ სამი კამერა. ზემოთ ერთი შეიძლება პულსიც კი გავიგოთ. რომელია ეგ ოღონდ? კი, ვიცი, ვინ ხო? რომელიღაცა იქნება სამიდან, რა ვიცი. ნუ სამი კამერა არის ეს ვიცი. პულსი არის, რომელია? რაღაც მინახავს თიქოდებს. ეს რა არის? ჩემთვის არის კამერა. ზედა. ნათება ალბათ. ეგრეთ წოდებული ფლეში. კი ბატონო. აი ამ პატარა წერტილზე ეს იქნება აჩოს რო პულსი ეძიება. თქვენი აზრით აი ეს პატარა შავი წერტილი რისთვის არის? წერტილზე იძახის თიკა ნახე წერტილი. აი აი შავი წერტილი. ეს წერტილი აბსოლუტურად ყველა მობილურ ტელეფონს აქვს, აი ეს შავი წერტილი. აა, მოიცა უპაციას. სი, არა, არა, აი მაგაზია. შენ ისე ის შეიძლება იყოს. სუპა წაწაროა? ხო, ხო. აი აქ ეს. კი, არა, არა. ეს დიდი, აი შავი წერტილი. მე რა ვიცი. ხშირად შეგუმჩნევა, თუმცა ბევრ მარიცის და გაგიკვირდებათ და ეს არის ჩვენი მობილური ტელეფონის მეორე მიკროფონი. მაყურებლებს უფრო გასაგებად რომ თქვათ, სწორედ მისი საშუალებით, როდესაც ვახორცელებთ აუდიო ან ვიდეოს არს ან წერთ ვიდეოს, სწორედ ის გვეხმარება რომ გარეხმაური არ შემოვიდეს და ჩვენი ხმა უფრო ასე ვთქვათ გამოკვეთილად ისმოდეს. ეს ასე რომ აი შავ წერტილს ქონია ესეთი დანიშნულება. ეს ეგ საუბარი. აი აი ამაზე. არა. აი შავი წერტილი. არა, ისეთი ფლეში და მეორე, ამაზე. ფლეში და მეორე, აი ეს არის. კი. კი, არა, აი აი ნახე ყოველსაც ის წერტილი, აი ეს პაწუკა წერტილი. კი. აი ესე იცახის. მოკლედ კონფლიქტი წარმოიშვა ჩვენ შორის. მოკლედ. ახლა გადავიდეთ ახილმა. ახლა გადავიდეთ სამთრის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად აქსესუარზე, თბილ ეგრეთ წოდებულ პომპონიან ქუდებზე. მე მაგალითად ჩემ ბავშვობაში ყოველდღურად ვიყენებდი, ხო, ფერად ფერადები მქონდა და სკოლაში რომ მივიდოდი, მუდმივად ვატარებდი თან. აი მაგვარცხნილობაზე ხა თეომრო იწვალა და ეს პომპონიანი ქუდი. არა, უშოთ მოპატიებს. თქვენი აზრით, ხა ეს პომპონი რისთვის შეიძლება იყოს? აი ეს რა, ანუ რისთვის შეიძლება გამოიყენოს? ფუნქციური, სხვათაშორის მეც არ ვიცოდი და ახლა აღმოვაჩინე რომ ძალიან მნიშვნელოვანი დანიშნულება ქონია. წარმოდგენა არ მაქვს და დავფიქრე. ახლავე გეტყვით, ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის დიზაინის ნაწილი, იმიტომ რომ ლამაზად გამოიყურება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ თავდაპირველად პომპონიანი ქუდები შეიქმნა მეზღვაურებისთვის, იმისთვის, რომ აი გემის გასასვლელებსა და დაბალჭერიან კაიუტებში თავის მირთმის კივილი შეენებებინა, იმიტომ რომ მეზღვაურებისთვის ეს იყო ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი. მე ამ პომპონებს რო აკეთებდა და რამდენს ალობდეს უტყუილო. და ეს ტკივილს ასე ვთქვათ, იმ ტკივილს. იმ ტკივილს, რომელსაც განუცით, როდესაც თავს ვარ თავს ჭერს, აი ეს გვეხმარება რომ შევამცირდეთ. ამიტომ ეს არის მხოლოდ ხოლმე კუდებია ხო რა ჩვენთვისაც არის. ნახე რა არის ეს მოკლე ფორმის, მაგრამ პომპონიანი, ანუ უფრო პატარებია, მაგრამ პომპონიანაც იცავს და მე როგორ ჩემს გადმოვიდა და მოი აი შემოვიდა. კუდის მერე ცოტა გამიკეთე. კუდის მერე გადავინაცვლოთ ჯინსის შარვალზე. ძალიან აქტიურად იყენებენ.
თითქმის უმრავლესობის განუყოფელი ნაწილიც არის ყოველდღიური ცხოვრების. და ალბათ შეგვიმჩნევა ეს პატარა ჯიბე, რომელსაც მეხუთე ჯიბესაც კი უწოდებენ ხოლმე და სულ ვცდილობთ ხოლმე მაგალითად, რომ აი რაღაც დანიშნულება გამოვუძებნან მონეტა განვათავსა ასე შემდეგ. Да. Мне кажется, როგორ ფიქრობთ, აი რისთვის შეიძლება? უნდა აღნიშნოთ, რომ აი არ უჩივის ახლა ჯინსი ამ ჯიბეების ნაკლებობას ნამდვილად, მაგრამ აი ეს პატარა რატო? როგორც გავარკვიე, თავდაპირველად აი ეს ჯიბე, იმიტომ განათავსეს ჯინსის შარულებზე, რომ შიგნით პატარა საათები მოეთავსებინათ. პირველად ის გამოჩნდა 1873 წელს ლევის 501 მოდელზე, იმ პერიოდში, როდესაც შეიქმნა. მაშინ არსებობდა მაგის საათები, რომლითაც დღესდღეობით განებივრებულები ვართ და იყო ესეთი საათები, რომელსაც ჯაჭვი ეკიდა ხოლმე ჯიბის საათს. მის იტარება იყო ძალიან მოუხერხებელი ჯიბის გარეშე, ასე რომ შეიქმნა. თუმცა ნებრივად დღეს მაგის საათები გოგოს ესე აქტიურად აღარ ვიყენებთ, თუმცა იქცა უკვე სტილის ნაწილად. კი ბატონო, და დატოვეს უფრო. და დატოვეს და არის დღესდღეობით განუყოფელი ნაწილი. ოხ, ტაველკა, ტაველკა. საწერი კალამი და აი ეს თავსახური. აი ეს პატარა წერტილი. კი ბატონო. ეგ ვიცით. ჩვენ ვიცით. იცით? კი, მაშინ ჩვენს მაყურებელსაც აუცილებლად უნდა გვხვდეთ. მე მაგალითად სულ მაინტერესებდა ხოლმე, რა საჭირო იყო და როგორც გაირკვა, სასიცოცხლო დანიშნულება ქონია ამ ყველაფერს. აი იმ შემთხვევაში თუ შემთხვევით გაუთვალისწინებთ, შემთხვევაში მოხვდება საყლაპავში, აი ეს ეხმარება იმას, რომ ასე ვთქვათ, ჰაერი მიიღოს და ორგანიზმა ის უფრო ადამიანი არ დაიხჯოს, ეს ხოშურის ბავშვებმა იცია ხოლმე. ჩვევა აქვს რაღაც ნივთების, ამისთვის არის ძალიან საჭირო. გადავიდეთ ახლა უკვე ფეხსაცმელზე, სპორტულ ფეხსაცმელზე, რომელიც ასევე საკმაოდ გამოყენებადი არის. მინდა ყველა ვიცით როგორ შევიკრათ თასმები, ხო, ბუნებრივია, აი აქ ვიცით რომ აქ უნდა აქამდე დავიდე და მე შევკრათ. აი ამ ორ წერტილზე რა სიტყვით? საჰაეროა ჩემთვის. სამინტილაციო არხები ჩემთვისაც, რომ არ ჩაი ჩაიხუ. აი ამ ორ წერტილზე ვლაპარაკობთ ჩვენ. აი ამ ორ წერტილზე. სხვადასხვა ბევრი ფიქრობს ასე და მეც ასე მეკონა, რომ იყო აი სწორედ საჰაერო ფუნქციით. თუმცა როგორც გაირკვა, თავდაპირველად აი სპორტული ფეხსაცმელები შექმნეს კალათბურთელებისთვის და აი ეს ორი ნასრედი გაუკეთეს იმისთვის, რომ აი ეს თასმები შიგნით მოექციათ მათ. მანაი რატო? იმიტომ რომ აი თამაშის დროს მათ ეს თასმებზე ფეხი არ დაედგათ მაგით. ამიტომ რომ მორჩებოდნენ ასე ვთქვათ ბოლომდე თასმების შეკრას, აი ამ ბოლოებს შემდგომში აი ამ ნასრედებში ათავსებდნენ იმისთვის, რომ აი თასმებზე არ დაედგათ მათ ფეხი. ანუ თაღში, თაღი რადგან იქ არის, რომ იქ და იქ მოხდეს ბანტის ასე ვთქვათ გაყვანა. მე მაგალითად აი როდესაც სასმელს პიდულობ, კილოს ვანიჭებ ხოლმე უპირატესობას, არ ვიცი რატომ და ძალიან მეგემიელებ კარგად ინახება და ოჰო. აი მე მაგალითად ბევრჯერ მიფიქრია ხოლმე, აი ეს წრე ან ასეთი ფორმის ახსნელი რისთვის არის საჭირო? ალბათ ჩვენს მაყურებელსაც გასჩენია ეს შეკითხვა. ახლავე გეტყვით, აი ეს არის იმისთვის, რომ მარტივად მოვატრიალოთ და გამოვიყენოთ საწრუპის ჩასადებად, იმისთვის რომ არ იმოძრაოს საწრუპმა და ბუნებრივად. ხომ, რომ გაზიაში როდესაც საწრუპდება, წნევა აგდებს იმ ზემოთ და ის უკვე იკავებს. ეს უკვე იჭერს და უფრო კომფორტული არის შესაბამისად დალევა. ოჩა, ოჩა. და ბოლოს მინავს, იმედად კომფორტული გახადოს ჩვენი ცხოვრება. ნამდვილად. და ბოლოს უნდა გადავიდეთ კბილის პასტაზე. რისთვის არის კბილის პასტა? რისთვის? თუ რატო ასამფერში? რატომ არის სამფერში? თქვენი აზრით რატომ არის? რატომ არის ასეთი ჭრელი ყოველთვის? აი რაღაცა სამფერში. თურმე როგორც ირკვევა, თითოეულ ფერს ჰქონდა თავისი დანიშნულება. უფრო ზუსტად რომ გითხრათ, აი ეს თეთრი ფერი განკუთვნილია, ეს თეთრი ფერი შიგთავსი განკუთვნილია იმისთვის, რომ კბილები სასწრაფო ციტეთრე მიიღოს. რა შეიძლება აი ამ მწვანე ფერს? მწვანე ფერის დანიშნულება არის ის, რომ ღრძილებით უკავთ თქვა რაღაც დაზიანებული გაქვთ პრობლემა, სწორედ სამკურნალო ფუნქციას ატარებს ეს მწვანე ფერი. რაც შეეხება ლურჯ ფერს, ლურჯ ფერი არის აი გრილი სასიამოვნო არომატისთვის. და მაგრამ წითელი რა არის? ციტელი არის ტუჩაკის სასმელი და გამოცდა. შეიძლება ხოლმე. შეიძლება მაგალითად წითელი ფერი იყოს ღრძილებისთვის, ან მწვანე. ერთად ორი ფერი არის ხოლმე, ან ხვდება წითელ ფერში, ან ხვდება ხოლმე მწვანე ფერში. აი იმდენი რამე ხვდება, ნინი უკვე. იმდენი რამეა და. ზოგადად ძირითადი დანიშნულება ყოველთვის წითელსაც და მწვანე ფერსაც.
ჩვენი ერთი ძალიან ისეთი ამბები გამოწურეთ ეს უცნაური ისინი ხო მახასიათისთვის ებები რომელიც ჰქონდა კარგი იყო ნამდვილად ფიქრობ საინტერესო იყო რა გაგვეგო აი ეს იყო სახალისოც იყო და კი ბატონო მივიღე და არც არ ვიცოდი გაბიკე აი ხო პომპონი რატო გეთხუბები იმიტომ რომ ჩხუბის ხასიათზე მოვიდი პომპონის ისტორია არ ვიცოდი ჯინსეც მეწყინა, იმიტომ რომ ჯინსი მაინც უფრო ხო ვაკავშირებდი რომ გონია რომ აი მავნე ჩვევასთან და მეგონა რომ სანთებელისთვის იქნებოდა განკუთვნილი ჯიბეში ჯიბე. მაგრამ აი ნახიათში იმაზე იყო საუბარი პატარა კამერაში. ამ თავით ვასრულებ ამ ნაწილს მაინც რომ შეხვდით რომელ კი ნამდვილად. აი ამაზე არა, აი არა ნინი, არა. ეგარი კამერა, მაგ არის კიდევ ერთი წვივილი, აი ძალიან წვივილი. აი კადრებში აი კარგად ჩანს აი ეს წელი. აი სიცილეზეა საუბარი. ხალხო, აი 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 პატარა წელი. კი, აი ეგა, ის არის სკანერი. აი კი, იმიტომ რომ ეს არის რასაც თქვენ მიმითითებთ, ეგ არის სკანერი და არ ტყუილში გინდათ რომ აცხოვრო და არ ვიცხოვრებ ტყუილში. ისიც მეყოფა ნინოცა რომ აწერია იმაზე მიკროფონზე. თუ ახლა ჩაახშობთ არჩილის ხმას, მე გამოვაცხადებ რეკლამას, თუ შეიძლება. ჩამიხშეთ არჩილის ხმა, იმიტომ რომ რეკლამა უნდა გამოვაცხადო, არ მეთანხმება არაფერში დღეს. დიდი მადლობა, ჩაიხშო არჩილის ხმა, იმისათვის რომ მადლობა უთხრა ნინი ტაველიძეს ამ საინტერესო მიმოხილვისთვის და ასევე გითხრათ რომ რეკლამას კი არა? კი, რეკლამის. აი, მაინც ვერ ჩამიხშეთ არჩილის ხმა. რეკლამის შემდეგ იბრუნდებით, რა თქმა უნდა, საინტერესო თემებით.